სახელითა მამისა და დაცისა და სულისა წმინდისა ჩვენთან არს კვებს ქრისტეს მიერ საყოველთაო ძმანო და დანო დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ყოველთა წმინდათა კვირაკეს, წმინდათა მამათა კვირაკეს ასე ეწოდება და ჩვენ ვიხსენებთ ძველი აღთქმისეულ წმინდანებს. კი ეწოდება კვირაკეს წმინდათა მამათა, მაგრამ ამ ადამიანთა შორის არა მხოლოდ მამაკაცები არიან, არამედ არიან დედაკაცებიც და მართმა სარწმუნოებამ და მათმა ცხოვრებამ და რაც თავარია ღვთის მოწყალება მათ მიმართ ისინი დედაკაცები შერაცხა მამათა რიცხვში და მისცა მათ სახელი მამათ მთავრები და ყველაზე უკეთესად ეს მოსჩანს დღევანდელ სახარებაში რომელშიც მოთხრობილი არის იესო ქრისტეს ჩვენი უფლისა და მესიის და მხსნელისა კაცთა მოდგმის შობის შესახებ და მოთხრობილია მაცხოვრის წინაპართა შესახებ. მათე მახარებელი თხრობას იწყებს აბრაამ მამათ მთავრისგან და როგორც წმინდა მოციქული ბრძანებს 14 თაობა ვიდრე ბაბილონის ტყვეობამდეო 14 თაობა ბაბილონის ტყვეობის შემდგომ და ამ თხრობაში არის დასახელებული მამაკაცები წიგნი შობისა იესო ქრისტესიო ასე ეწოდება და მამაკაცებს შორის დასახელებული არის 3 დედაკაცი თამარი რუთი რეკაბი თანმიმდევრობით რო ვიყოთ თამარი რეკაბი რუთი სამივე ეს დედაკაცი ძალზე საინტერესოა რომ იყო წარმართი ისინი არ იყვნენ თავიანთი დაბადებით ებრაელთა ერის შვილები და უფრო მეტი არათუ ებრაელთა ერის შვილები არ იყვნენ არამედ მათ სანამდე გახდებოდნენ ისინი იუდეველები თავიანთი ამსარებლობით, სარწმუნოებით და ამგვარად შეუერთდებოდნენ ებრაელთა ერს თამარსა და რეკაბს არა სახარბიელო ადამიანური შეფასებით
და გამომდინარე და მით უმეტეს იმ დროისათვის არასახარბიელო ცხოვრების წესიც ჰქონდა. და ამ გენეალოგიურ ჩამონათვალში არიან ისეთი დიდი მამათმთავრები, როგორიც იყვნენ აბრაამი, ისააკი, იაკობი, მეფე დავითი, მეფე სოლომონი. არის რობოამი, სოლომონის ძე, რომელმაც თავისი დაუფიქრებელი საქციელის გამო გაყო ისრაელის სამეფო ორ ნაწილად. არიან მეფეები ბაბილონის ტყვეობის შემდგომ, როდესაც ერი გაიხსნა და კერპთაყვანისმცემლური წესჩვეულებები გაითავისა და კერპთაყვანისმცემლებში ავერია. თავად მეფე დავითი, რომელმაც მძიმე ცოდვა ჩაიდინა და შეიძლება ითქვას, რომ სოლომონი, როგორც ეს დიდი მეფე, გამორჩეული მეფე ებრაელთა ერისა, იყო ჩასახული როგორც არაკანონიერი შვილი. და თუ რატომ მოვყვებით ჩვენ ამის შესახებ ქრისტეს მიერ საყვარელო, რომ ეს არის გენეალოგია უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს, რომელმაც ხორცი შეიმოსა, ადამიანური ბუნება აღიქვა, მიიღო და ამ ადამიანურ ბუნებაში ჩვენ როგორც ხედავთ, არიან დიდი წმინდანები და დიდი მორწმუნე ადამიანები, ისეთი როგორც იყო აბრაამი, ისააკი, დავით მეფე თუნდაც, მაგრამ ამავე დროს არიან ცოდვილი ადამიანები, არიან წარმართებიც, არა ებრაელები თავიანთი გენეტიკური წარმოშობით. და ამათთან ერთად არის იოსებ დამწმინდველიც, რომელიც არ იყო მაცხოვრის შობელი არანაირად. ეს შტო, რომელიც მოდის დედაღვთისმშობელთან, დავითის ტომისაგან, დედაღვთისმშობელი იყო დავითის ტომისაგან. თავად იოსებ დამწმინდველიც იყო დავითის ტომისაგან და ერათესავებოდა მეფე დავითს, მაგრამ ის ხომ არ იყო შობელი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, მაგრამ მან გასწია ღვთისაგან მისთვის ბოძებული მისია, რომ ყოფილიყო მაცხოვრის ვითარცა მამა, მისი მფარველი, მისი პატრონი ამ კრმობისას. დღეს ამას კიდევ რატომ ვუსვამ ხაზს, დღეს ჩვენ თანამედროვეობა ძალიან მარტივად
ვამბობთ ბიოლოგიური და არაბიოლოგიური მშობელია. და თითქოს ამ ცნებით რაღაც გვინდა გამოვხოთ, რაღაცას ხაზი გაუსვათ. და ზოგჯერ ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ თითქოს გვინდა გავემიჯნოთ, რომელი რაღაცა იმას რაც ჩვენ არ მომწონს თითქოს, ან გინდა ჩვენს მშობელში, ჩვენ ხორციელად მშობლებში, ან იმათში ვინ ჩვენ აგვზავდა და ისეთივე მშობლები არიან ჩვენი. ეს ამას სახარება არ მალავს. იმიტომ რომ იქვე ამ ჩამონათვალის ქვეშ არის მოთხრობილი იმის შესახებ, თუ როგორ შეიტყო იოსებ დამწინველმა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ორსულობის შესახებ. ესეც მოთხრობილია, მაგრამ მაცხოვრის წინაპართა შორის, მის მშობელთა შორის არის დასახელებული მართალი იოსები. დასახელებულია ეს ადამიანები, რომლის შესახებაც ჩვენ თქვით, ცოდვილები, ყოფილი წარმართები, არა სახარბიელო ისტორიის მქონე ადამიანები, რომლებაც თავი შეიძლება შეირწყვინეს როგორც ერის წინამძღოლებმა, როგორც სოლომონის ძეზე მოუყევით და გახდეთ მიზეზი სახელმწიფოებრივი და კატაკლიზმების. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეს ადამიანები ქრისტეს წინაპრებში არიან დასახელებული. იმიტომ რომ აი ამ შთამომავლობით მიიღო უფალმა ადამიანური ბუნება, მიიღო ადამიანური ხორცი ყოვლადწმინდა დედაღვთისმშობელისაგან და მიიღო თავისი ყველანაირი სიკეთით და თავისი ყველანაირი დაცემულობით, ყველანაირი ცოდვით და მან გაწმინდა ადამიანური ბუნება და მიანიჭა ამ ბუნებას, მიანიჭა ჩვენ ხორცს განხრთობის საშუალება. და აი ეს საშუალება განხრთობისა ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენთვის არის ამჟამად მოცემული. იმიტომ რომ ჩვენი ბუნება გამოხსნილი არის ცოდვის ტყვეობისაგან, ქრისტეს ჯვარცმით, ქრისტეს აღდგომით და ყველა ადამიანის შესახებ არის ეს ნათქვამი ცოდვილის თუ მართალის. ხოლო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადამიანმა აღიაროს ქრისტე თავის მხსნელად, თავის მაცხოვრად და ეძიებდეს ქრისტესთან ერთობას.
ამიტომაცაა ნათქვამი ერთ-ერთ ლოცვაში, რომელსა მართალი უყვარს და ცოდვილსაც წყალობსო. მერთი მართლის სიმართლეს ამრავლებს, ხოლო ცოდვილს წყალობს ცოდვათა მიტევებით და შესაძლებლობით, რომ ცოდვილის მდგომარეობიდან მართლის მდგომარეობაში გადავიდეს. იმიტომ რომ დღევანდელი ყველა მამათმთავარი მოხსენიებული არის როგორც მართალი, მიუხედავად მისი ცოდვისა, იმიტომ რომ ქრისტეს შობა მისმა აღდგომა და ზეცად ამაღლება ძველი ღვთისმსხური ადამიანები, მართალი თუ ცოდვილი, მაგრამ მომლოდინე მესიისა, მომლოდინე მხსნელისა, ისინი ჯოჯოხეთიდან გამოიყვანა და დააწესა იქ, სადაცაა მართალნი განისვენებენ. და ეკლესიაც ამგვარად მოქმედებს ქრისტეს მიერ საყვარელოდ, იმიტომ რომ თავი ეკლესიისა არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ეკლესიაც თავის წიაღში ყავს მართალიც და ცოდვილიც. ამიტომაც ის არ ხურავს კარებს არც ერთი ცოდვილისათვის და ამიტომაც ის არ განიკითხავს არც ერთ ცოდვილს. იმიტომ რომ ახალ აღთქმაშიც არის ნათქვამი იგავში მაცხოვარებმა, რომელიც თავის მოწაფეებს მოუთხრობ, რომ თესვარმა დათესაო პურიო და როცა ამოვიდაო ამ პურს ეს თავთავი, მასში სარეველაც იყო შერეულიო, ვარძლიც იყო და მომკელებაო კითხესო, რა ვქნათო, გამოვარჩიეთო ჩვენ და ამოვიღოთ ეს სარეველაო და არა ეუბნება თესვები. რამე თუ ამ სარეველასთან ერთად თქვენ თავთავსაც ამოძირკოთო და მოვაო დრო. მკის და მაშინო განიყოფიანო ერთმანეთისაგან ხორბლის თავთავი და სარეველა და სარეველა ცეცხლში დაიწვება. და მთესველი არის უფალი, მომკველები არიან მოციქულები, ეკლესიის მამები. ხოლო საბოლოო ეს არის ქრისტეს მეორე მოსვლა და ამ დროს განიყოფა ერთმანეთისაგან მართალი და ცოდვილი საბოლოო და მართალნი წავლენ მარჯვენით უფლისა, ხოლო ცოდვილი კი მარცხენით. იქ სადაც არის ტანჯვა საუკუნო ბრძანებს წმინდა წერილი. ამგვარად ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენც ეკლესიის წევრებმა საკუთარი თავის მაგალითზე უპირველეს ყოვლისა ჩვენ თუ საკუთარ თავს ვაკვირდებით, ხედავთ რომ ჩვენში სიკეთეც მოქმედებს და ცოდვაც მოქმედებს, სიმართლეც მოქმედებს და ბოროტებაც მოქმედებს. და ჩვენ ხო გვინდა რომ ერთი მოწყალე იყო ჩვენს
მიმართ და გვწამს და გვეიმედება რომ მოწყალე არის უფალი, როდესაც ხედავთ ჩვენ სინანულს. და ამიტომაც ვაცალოთ ღმერთს თავისი საქმის კეთება, ჩვენ კი ჩვენი საქმე ვაკეთებთ. ჩვენი საქმე კი არის სინანული ქრისტეს მიერ საყვარელო, იმიტომ რომ სინანულს შეუძლია ადამიანს ის ღმერთთან შერიგება და შეერთებაც. და ამ სინანულისკენ მოუწოდებს ეკლესია თავის შვილებს და არა მხოლოდ თავის შვილებს, არამედ ყველა ადამიანს, რომ მოვიდეს და შეიცნოს ქრისტე და სინანული ცოდვილი გახდეს მართალი და ჯოჯოხეთისკენ თუ მიექანება გახდეს პირიქით ცათა სასუფეველის მკვიდრი. და ჩვენს ამგვარად გავმაწყობთ ჩვენი სული და დღეს შობის წინა კვირას ვემსგავსოთ მოგვებს ქრისტეს მიერ საყვარელო, რომელთაც იხილეს ვარსკვლავი ზეცაზე და ამ ვარსკვლავს გაყრნენ და მივიდნენ ქრისტეს შობის ადგილთან, მივიდნენ ბეთლემში, მივიდნენ გამოქვაბულში და იხილეს ბაგაში მწოლარე ღმერთი აღიარეს ის და თაყვანისცეს მას. აი ჩვენს ასე გამოვთ ეს დღეები ქრისტეს შობამდე, როგორც მოგვეპა მოლოდინით, რომ ქრისტეს შობას შევხვდებით შობელ მაცხოვას და შევხვდებით უპირველეს ყოვლისა ჩვენ სულში, ჩვენ შიგნით, სიხარულით, სარწმუნოებით, თაყვანისცემით, სინანულით და ვიტყვით ანგელოზებთან ერთად დიდება მაღალთა შიგან ღმერთსა, ქვეყანასა და მშვიდობა და კაცთაშვილის სათქმელი. ღმერთმა დაგმოწვა ქრისტეს მიერ საყვარელო და წყალობა ღვთისა იყოს თქვენთან და კაცთა მოდმასთან, კაცთა მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ჩვენთან არსებობს